Небесмерие кими, небесмерие уцхаури клиники. Дан шедзлеб саакашвили сурвили шемтхвебаши мис мкурналобаши чаертос. Эс юстиции сааминистрос шетавазеба. Рогор гзнобс тавс мжардебули амас экспертиза даадгенс. Рад шейхеба муцамвлис шесахеб спекулациебс. Рати брегадзе ацхадебс ром саакобс патимари мхолод мисин добит ахчурвили адамьянебисаган игебс. Мариам Картвелишвили гвиртеба пирдапир этерши юстициис министрис ганцхадебис шесахеб мети информациет. Мариам гисмен. Цилис мцамеблори кампания сахамципос синяагнде гаси апас Юстиции министри Саакашвили Сирул Иргулев განვითარებულ მოვლენებს და მისი გარემოცვის წევრების მიერ გაკეთებულ განცხადებებს. Юстиции министрисგან გავიგეთ, რომ მსჯავრდებულ Саакашвилს რატი ბრეგაძის უწყებამ რამდენიმე შეთავაზება გაუკეთა. Პირველი უკავშირდება იმ განცხადებებს, რომლის მიხედვითაც Саакашвили მოწამლეს და მის ანალიზებში აღმოჩნდა მომწამლელი ნივთიერებები. Ბრეგაძემ თქვა, რომ საჯაროდ გაკეთებული ამ განცხადებების შემდეგ უწყება მყისიერად მიმართა ექსპერტიზის ბიუროს, თუმცა პატიმარმა Саакашвилმა ექსპერტებს კვლევის ჩატარება базе уари утхра рати брегадзис шефасებით ამ თემის გარშემო გაჟღერებული ვერსიები სამარცხვინო და ამორალურია. Ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად ვაკვირდებით მსჯავრდებულ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გარშემო, დაძაბულობის მუხტის შექმნის მცდელობებს და ცილისწამებლურ კამპანიას სახელმწიფოს წინააღმდეგ. Ამასთან დაკავშირებით ერთ-ერთმა ადვოკატმა გაავრცელა ინფორმაცია Михаил Саакашвилис, შესაძლო მოწამვლის შესახებ, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ ქონდა მყისიერი რეაგირება. Მივმართეთ ექსპერტიზას და როდესაც მივიდნენ ექსპერტიზის წარმომადგენლები, თავად Саакашвилმა განაცხადა ამ ექსპერტიზაში მონაწილეობაზე უარი. Დანარჩენი რაც შეეხება მაგალითად თქვენ დასვით კითხვა, საიდან შეიძლებოდა აღმოჩენილიყო მედიკამენტები. Медикаментების ბუნებრივი აწვის სამედიცინო პერსონალი და ამის შესახებაც თქვი, რომ არაერთი ცილისწამებლური კამპანია ვნახეთ, რაც პირდაპირ შეიძლება შეფასებული იყოს, როგორც ექიმის მუშაობაში უკანონო ჩარევა. Და შესაბამისად, თუ კი ვინმე ბედავს და ექიმზე მსგავსი ტიპის განცხადებას გააკეთებს, რომ ექიმა შესაძლოა ვინმე მოწამლოს, ბუნებრივია, ეს არის სრულიად ამორალური. Მეორე, რაც შეეხება საკვებს. Საკვებთან დაკავშირებით აქვე უნდა ითქვას, რომ მსჯავრდებულ Саакашвилს მიეწოდება მხოლოდ ის საკვები, რომელსაც მას აწვდიან მისინ დობით აღჭურვილი პირები. ეს არიან ოჯახის წევრები და ასევე სხვა პირები, რომლებზეც მან განაცხადა თანხმობა. შესაბამისად, როდესაც ვინმე ბედავს და საუბრობს ან საკვებზე, ან მედიკამენტებზე, კეთილი უნდა ინებოს და შესაბამისი დასკვნები გააკეთოს. Მეორე შეთავაზება უკავშირდება მსჯავრდებული ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობას იმის გამო, რომ საზღვარგარეთ მისი გადაყვანის სამართლებრივი ბერკეტი არ არსებობს და მოთხოვნა მისი უცხოეთში გადაყვანის შესახებ აცდენილია ქართულ კანონმდებლობას. Მსჯავრდებულ შეთავაზის ნებისმიერი ქვეყნიდან ნებისმიერი მედიკოსის ჩამოყვანა და მისი ჩართვა მკურნალობის პროცესში. იუსტიციის მინისტრის თქმით, გამონაკლისი ამ დრომდე ქვეყანაში არ დაშვებულა და არც ახლა იქნება. Რატი ბრეგაძე Саакашвилის ადვოკატებს ახსენებს, რომ არსებობს სამართლებრივი მექანიზმი, ანუ სასამართლოსთვის მიმართვა და სასჯელის გადავადების მოთხოვნა, თუმცა ამას ჯანმრთელობის შესახებ ექსპერტიზის დასკვნა სჭირდება. Სახელმწიფოს მიერ დანიშნული კვლევა ჯერ მზად არ არის, ცენტრ ემპათიის მიერ მომზადებული დოკუმენტი კი ბრეგაძის განცხადებით არავის ამ დრომდე თვალით არ უნახავს. Რაც შეეხება კონკრეტულ დიაგნოზებს, თავს შევიკავებ, იმიტომ რომ ეს განსაკუთრებული ხასიათის პერსონალური მონაცემია. Თუმცა რა თქმა უნდა იმასაც ვიტყვი, რომ პატიმრობა ზოგადად დაკავშირებული არის სტრესთან, სხვაგვარად ეს წარმოუდგენელიც არის. ოფიციალური დასკვნა ცენტრი ემპათიის მიერ გაკეთებული ამ ეტაპზე არ არსებობს. რა დიაგნოზებიც არის დასმული, იგი გადის შესაბამის მკურნალობას კლინიკა ვივამედში და იმყოფება ექიმების მუდმივი მეთვალყურეობის ქვეშ. Რაც შეეხება რომელიმე დიაგნოზის გამო საზღვარგარეთ გაყვანას, ვისაუბრეთ და კიდევ ერთხელ ავხსნით, იმისთვის რომ ერთხელ და სამუდამოდ ამას დაესვას წერტილი. Თუ კი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო საუბარი არის პაციენტის, რომელიც იმავდროულად არის მსჯავრდებული საზღვარგარეთ გაყვანაზე, ეს არის საქართველოს კანონმდებლობით შეუძლებელი. Михаил Саакашвили ვთავაზობთ, რომ ნებისმიერი უცხოური კლინიკიდან ნებისმიერი ექიმი ჩამოიყვანოს. Ფიქრობ, ამაზე მეტი ჰუმანური შეთავაზების გაკეთება ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში არის შეუძლებელი. სხვა უბრალოდ ფიზიკურად არავითარი ბერგეტი არ არსებობს და ახლა უცხოეთში გადაყვან, როდესაც ჩვენ ვთავაზობთ ზუსტად იგივეს, რაც შეუძლია მკურნალობა მიიღოს საზღვარგარეთ, თუ კი ვთავაზობთ იგივეს, ანუ ამ შემთხვევაში უკვე გარემო იქნება სხვა თუ ჰაერი, ამაზე უკვე ჩვენ რაიმე სახის კომენტარის გაკეთება გაგვიჭირდება. ვენდობით ქართველ ექიმებს, ვენდობით მათ კომპეტენციას,
пациенты им купеба, экимебис метуалкуреобис квеш, сакартвелоши, арсебул клиникаши. Рогорц небисмери схва сакартвелос мокалаки. Юстиция министра Искмит Саакашвилс дакаобидан ам дронде 1500 нахвали гавда да мис жамртелобас квалифицирури медперсоналис рунавс ромлис мимарт дискредитациис араерти мцтелоба иго ро дис гасаджародеба центра эмпатиис даскуна да мигебс ту ара Саакашвили рати брегадзис шетавазебас джер уцнобия. Мадлоба Мариам Картолишвилс.